საქართველოს მთიანეთი თანდათან იცვლება. მიუხედავად ხელისუფლების დეკლარირებული ტურისტული პროგრამებისა, ყოველწლიურად მთიანი რეგიონების მოსახლეობა მცირდება. ბევრი მიზეზი ბევრია, თუმცა მთავარი მაინც მოუწესრიგებელი ყოფა და სოციალური პრობლემებია. მთიანი სოფლების უმეტესობაში ზამთარში მხოლოდ რამდენიმე მოხუცებული გარჩება. მაღალმთიან რეგიონებზე მატრიცაში არასამთავრობო ორგანიზაცია მთიანეთის ფონდის ხელმძღვანელი ლევან დადიანი. საღამშიდობისა ლევან, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მთიანი რეგიონები იცვლება, ეს ტენდენცია უკვე რამდენიმე ათეული წელია მიმდინარეობს და გრძელდება და გრძელდება და ამას დასასრული არ უჩანს პრაქტიკულად. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მოწვევისთვის და კომპლიმენტი უნდა გითხრათ, რომ რამდენადმე საუბარი მედიაში ამის შესახებ ისეთი აქტიური არ ყოფილა. ძალიან დიდი ხანია. ამას რამდენიმე ასპექტი ახლავს. პირველი ეს არის სოციალური ასპექტი, ეკონომიკური ასპექტი და მესამე თავისთავად ეკოლოგიური ასპექტიც. დე. ხა ჩვენ თუ დავიწყებთ თქვა ეკონომიკური მოტივაციის თვალსაზრისით, ჩვენ შეიძლება მთლიანადზეც ვილაპარაკოთ, მთლიანად ქვეყნის კონტექსტშიც, ანუ ქვეყნის სხვა რეგიონებსაც იგივე პრობლემა. ეს ძია სოფლებისთვის ეს პრობლემა. იგივე პრობლემა გააჩნია. თუ ჩვენ იმას გავითვალისწინებთ, რომ მთლიანეთის რეგიონები, ეს არის საქართველოს ტერიტორიის 86%, აქედან გამომდინარე თითქმის მთელ ქვეყანაზე გვაქვს საუბარი. მოსახლეობის მხრივ აქ საუბარია დაახლოებით 600,000 ადამიანზე. ეკონომიკური მოტივაციის თვალსაზრისით ჩვენ მთიან რეგიონებში გვაქვს სახეზე ნატურალური მეურნეობა. ანუ მეტნაკლებად რაღაც ინდუსტრიალიზაციას, რაღაც მდგრადი განვითარების ნიშნებს იქ ძალიან მცირე წილად აქვს ადგილი. ეს ტენდენცია ზოგადად არ წარმოადგენს. ანუ გადარჩენაზე არის საუბარი. აქედან გამომდინარე, ნუ თავისთავად ადამიანური ბუნებიდანაც გამომდინარე, ადამიანი ფიქრობს მეტ შემოსავალზე, ცხოვრების პირობების გაუმჯობესებაზე და ეს მიგრაციაც. ხორ შეიძლება ვთქვათ, რომ ეს არის ბუნებრივი პროცესი და ვთქვათ, სხვა ქვეყნებშიც ესეა. თუ საქართველოს მხრივ გამორჩეული. ზოგადად ხომთიდან ბარში მოდის ხალხი, ხო ეს არის? ზოგადად ეს ბუნებრივი პროცესი არის, მაგრამ აქ არის ზუსტად სახელმწიფოს როლი და პოლიტიკის როლი, რომ მან ძალიან სწორად აღიქვას, თუ რა ხვედრითი წილი გააჩნია მთიან რეგიონს ქვეყნის მდგრადობაში და ქვეყნის განვითარებაში. ახლა საქართველოს კონტექსტში კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არის ტერიტორიის 86%. მეორე მომენტი, რაც მნიშვნელოვანია მთიანი რეგიონების თვალსაზრისით, ეს არის, რომ მთიანი რეგიონები საქართველოსთან მიმართებაში საუბრობ, ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობს ქვეყნის სასურსათო უსაფრთხოების საკითხებში. და რაც არანაკლებ მნიშვნელოვანია, კიდევ ეროვნული თვითყოფადობის თვალსაზრისითაც. ანუ ჩვენ თუ მთაზ დავცლით, ქვეყნის ეკონომიკური განვითარების პოტენციალს მიადგება უზარმაზარეს ზიანი და პრინციპში უკვე მიადგა. და მეორეც ერის თვითყოფადობის მომენტიც, მე შემიძლია ვთქვა, რომ დიდწილადაც საფრთხის ქვეშა. ლეონ, არსებობდა რაღაც მთიანი რეგიონების პროგრამები, განვითარების პროგრამები, რაღაც გარკვეული შეღავათები იყო? თუ არსებობს ახლა ესეთი? არსებობს მთის რეგიონების განვითარების კანონი, რომელიც მიღებული იქნა 99 წელს. კანონი ერთგვარად დეკლამაციური ხასიათისა, ანუ კანონში არის გამოხატული სახელმწიფოს ნება, რომ შექმნას გარკვეული საინვესტიციო პროგრამები და დახმარების პროგრამები სხვადასხვა მიმართულებით. პოზიტივი ამ კანონის ის არის, რომ თვითონ კანონში არის ჩამოთვლილი კონკრეტულად დასახლებული პუნქტები, რომლებსაც ეხება და ფარავს ეს კანონი. აქ არის მოცული 1386 დასახლებული პუნქტი სოფელი, რომელიც მოიცავს ქვეყნის 27 რეგიონს და ორ ავტონომიურ რესპუბლიკას. პროპორციაში ეს ისევ და ისევ მეტნაკლებად არის 80-85% ქვეყნის ტერიტორიაზე. თუ მუშაობს ეროვნული, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ახლა ეს საინფორმაციო სააგენტოებს რაღაც მათ ინფორმაციას კითხულობ, აი ეს ორი დღის წინ იყო, რომ თქვა თუშეთში მეცხვარეები საძოვარზე მაღალ გადასახადს აპროტესტებდნენ. სწორად წარმოუდგენელი ინფორმაციაა, ხო, რომ თუშეთში, სადაც პრაქტიკულად ხალხი აღარ ცხოვრობს, დაცლილია თითქმის, თუ რამდენიმე ოჯახი დარჩა, შეიძლება ითქვას, ხო, როგორც გარკვეულ სოფლებში, რა გადასახადზეა საუბარი, რა საძოვრის გადასახადი? ჩემი აზრით, ეს არის ძალიან მარტივი მიმანიშნებელი ამ არა მიზან მიმართულობისა და არა გეგმაზომიერებისა, რომელსაც სამწუხაროდ აქვს ადგილი. თუ ჩვენ გამოვალთ იმ კანონიდან, სადაც ეს განზრახულობები არის მხარდაჭერის, რა თქმა უნდა,
ამ კანონს ეს ცდება. ვერანაირად ვერ ზის ამ კანონის განზრახულობის ჩარჩოში. აქ კიდევ სხვა პოლიტიკური პრობლემებიც არის, მაგალითად თავიღო ტყიზლარის საძოვრები. დე. რუსეთთან კონფლიქტმა შექმნა ის სიტუაცია, როდესაც ჩვენ ყიზლარის საძოვრებს ვერ ვიყენებთ. ამიტომ ეს უზარმაზარი სულადობა იძულებულია, რომ ადამიანმა მონახოს ზამთრის საძოვრები, ეს არის დედოფლის წყარო, ეს ეკონომიკურად ნაკლებად ეფექტიანია და ამდენად ეს თავისთავად იწვევს სულადობის შემცირებას და წარმოების შემცირებას ამ მიმართულებით. პოლიტიკური ასპექტების, რა თქმა უნდა, აქ არის. რა შეეხება პროგრამებს, თქვენ რო ახსენეთ. იყო ერთი ძალიან დიდი ინიციატივა თავის დროზე სოფლის მეურნეობის განვითარების ფონდისა, ეს არის გაეროს ფონდი. ეს არის 98 წელი, 18 წელი, როდესაც დაიდო მთავრობასთან სასესხო ხელშეკრულება. ეს გრძელვადიანი სესხეა, მაღალ კონცესიური სესხეა, 40 წლიანი. და შედგა ეს პროგრამა. ანუ ჩამოყალიბდა ეს პროგრამა და ამ პროგრამის განხორციელება დაიწყო 2001 წელს. ნუ ახლა ალბათ გესმით ეს რა პერიოდია. და ამ პროგრამაში იყო კიდევ სამოქალაქო მონიტორინგის კომპონენტი, რომ თქვათ უნდა შექმნილიყო სათემო ჯგუფები, არასამთავრობო ჯგუფები, რომელთაც უნდა მიეწოდებინათ თავისი ინიციატივები სხვადასხვა რეგიონებიდან. 4 რეგიონს მოიცავდა ეს პროგრამა, მაგრამ მაშინ მაგ პერიოდში ახლა რბილად რო ვთქვათ, მთავრობა არ აღმოჩნდა მზად, ან თქვათ არ არსებობდა განგოლება, რომ ეს თანამშრომლობა მომხდარიყო და სამწუხაროდ უნდა გითხრათ, რომ ის ეფექტი, რასაც ისახავდა მისნათ ეს პროგრამა, მართალეგისაც რაღაცნაირად გაიწოვა და პრინციპში არაფერი სახეზე ჩვენ არ გვაქვს. ახლა არსებობდა სხვა ასპექტებიც, გარკვეული კორუფციული პრაქტიკაც იყო აქ სახეზე, არამიზნობრივი მიმართვა ამ თანხებისა, რაღაცა ვიწრო გარკვეული პოლიტიკური და ასე შემდეგ. ну рами не кითხოთ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიზეზი, ალბათ თავი არ არის, მაგრამ ის მნიშვნელოვანი მიზეზია განათლების დაწესებულების არარსებობა მთიან რეგიონში, ხო? პრაქტიკულად ბავშვს განათლებას მთიან სოფელში დღეს ვეღარ აძლევს, ხო? სკოლები არ არის, ინტერნეტების სისტემა მოშლილია, რამდენადაც მოხდები. შესაბამისად ესეც არის ხო მიზეზი, რა ხალხი მოდის ბარში, ხა განათლებლად დარჩენა 21 საუკუნეში ძალიან. ეცეთ რა, თვითონ თის სპეციფიკა აუცილებლად მოითხოვს კომპლექსურ მიდგომას. ჩვენ თუ ცალკე გამოვყოფთ განათლების ასპექტს, ცალკე იმას, ყველაფერმა უნდა მოიყაროს ერთად და უნდა ჩამოყალიბდეს გრძელვადიანი პოლიტიკა. აი ხო ვთქვათ, თვითონ თის რეგიონები მდგრადი განვითარების ხელშეწყობა არის პირდაპირ მიბმული სოფლის მეურნეობასთან. პირველ რიგში საუბარია იმაზე, რომ დავაკავოთ მოსახლეობა იქ. თორის მეუბნება ამ შემთხვევაში უფრო მეტად ალბათ მე მეცხოველეობაზე არის საუბარი, ხო, ხა ჩვენ თვითონ. ნუ ახლა საქართველოს ძალიან მრავალფეროვანი ქვეყანაა, სხვადასხვა რეგიონები სხვადასხვა პოტენციალს გულისხმობენ. ახლა ძირითადად აქ საუბარია მეცხოველეობაზე, აქ მეხორცეობა, მერძევეობა, აქ საუბარია ასევე მემცენარეობაზე, ვთქვათ კარტოფილი, აქ საუბარია მეხილეობაზეც. და ასე შემდეგ, რაც ვთქვათ, სოფლის მეურნეობის დარგები არის, მაგრამ აი პირველადი მომენტი ეს არის მოსახლეობის დაკავება იქ და ეს მოხდება მხოლოდ ეკონომიკური мотиваციის შექმნის მეშვეობით. და თან აქ მთავარი სირთულე იმაშია, რომ ჩვენ ხელი უნდა შევუწყოთ კოოპერაციას. აი მთის მომენტი უფრო მეტად თანამშრომლობას გულისხმობს თვითონ თემის წევრებს შორის. ეს ტრადიციული მიდგომაც არის, მაგრამ თანამედროვეები ვერ გაძლებენ ხალხს. თანამედროვე ესე 21 საუკუნეში უკვე არანაირი ველოსიპედის გამოგონება ჩვენ არ გვჭირდება. ამისთვის არსებობს ძალიან მოწინავე მაგალითები, იგივე მთიანი სოფლის მეურნეობის, მთიანი რეგიონების განვითარებისა, ჩვენ შეგვიძლია ელემენტარულად დავიდოთ ეს მაგალითები და მიუსადაგოთ ჩვენ სპეციფიკას. საბედნიეროდ არსებობს შვეიცარია, არსებობს ავსტრია, არსებობს იაპონიაც. რამდენადაც პარადოქსალურად არ უნდა მოგეჩვენოთ, იაპონიას მთიანი ქვეყანაა და ჩვენ სპეციფიკასთან ძალიან ახლოს არის. შორია, მაგრამ საკმაოდ ახლოს არის. ჩვენ შეგვიძლია ეს ეკოლოგიური ასპექტი ახსენეთ და ვთქვათ, გუშინ აქცია გამართა სტეფან წმინდაში, იცით ალბათ, ხო, რაზეც არის საუბარი. ან თერგი პრაქტიკულად აღარ დარჩება, როგორც მე მივხვდი, ხო? და ეს არ არის საუბარი ვთქვათ მარტო თერგზე, არის ხომდინარეებზე საუბარი, სადაც მთავრობა დიდი ჰესების აშენებას აპირებს და მთიან რეგიონებზეა საუბარი, სვანეთზე მათ შორის. ისევ
ამ ხელოვნურად მოხდება სოფლების დაცლა ადგილებში სადაც ხალხი ცხოვრობს. ზუსტად აქ მე რო ვახსენე, ანუ რა არის ფოკუსი პოლიტიკისა, რომელსაც ატარებს ესა თუ ის მთავრობა, ხა კონკრეტულ მთავრობაზე არ მოგსაუბარი. თუ ფოკუსი არის მოსახლეობის იქ დაკავება, ეკონომიკური განვითარება ადგილზე, თვითონ რეგიონის განვითარება და საცხოვრისად მიმზიდველად გახდომა ამისა, ძალიან მთხილი მიდგომებია, რა თქმა უნდა აქ საჭირო. ხა მე არ ვისაუბრებ დეტალურად თქვა გარემოზე ზემოქმედების შეფასების ასპექტებზე, ეს ძალიან მომცველი თემაა და ამაზე სპეციალისტები არსებობენ, რომლებიც ამას გააკეთებენ. იგივე თქვა არა მხოლოდ დარეალი, ავიღოთ იგივე ნაკრის მხარე, სადაც ძალიან დიდი რისკის ქვეშაა მთელი ხეობა. ასე გასინჯეთ თუნდაც ენგურის კაშხალმა, რომელიც 72 წელს აშენდა და ფუნქციონირება დაიწყო, მან უკვე შეცვალა ეკოლოგიური მდგომარეობა მესტიის რაიონში. ეხლა ძალიან მარტივი მაგალითი, მოხუცები ამბობენ, რომ მესტიაში ქარი არ ახსოვთ. გახდა ქარიანი. გარკვეული, აი თუნდაც ისტორიულ ძეგლებს რო შეხედავ, გარკვეული ზიანი მიადგა. ნუ ტენიანობა იზრდება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თუ მრავალი რამ შეიძლება ითქვას, მაგრამ აი დაუბრუნდები ისევ იმ მომენტს. რა არის პოლიტიკის ფოკუსი? ადამიანები, ჩვენ გვინდა რომ იქ ადამიანებმა იცხოვრონ. ჩვენ გვინდა რომ იქ ადამიანებმა იცხოვრონ, აწარმოონ, მისცენ, ესე იგი, გარკვეული გააძლიერონ ჩვენი ეროვნული თვითყოფადობა, შექმნან ბრენდული პროდუქტები, რომელიც შეიძლება ექსპორტზე გავიდეს, ჯერში და ბაზარზე უნდა ვიფიქროთ, რომელიც ასევე ძალიან შეზღუდულია ადგილობრივი პროდუქტებისთვის. ჩემამდე ბატონო გოგი მისაუბრა, რომ აქ იმპორტი ფარავს ძალიან დიდი თვალსაჩინო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თუ ჩვენ ელემენტარულად, არ ვიცი, რაღაც ზეს შემოსავლებზე გვაქვს ორიენტირი, რომ ვთქვათ, გავხდეთ ნეტო ექსპორტიორი ელექტროენერგიის და აქ უგულებელყოფილი იყოს, ვთქვათ, მთიანი თემების გრადობა განვითარება. რეალურია, რომ ჯერ კიდევ შესაძლებელია ვითარების შემოგრუნება, თუ ყველაფერი უკვე ისე შორს წავიდა, რომ პრინციპში უკვე შანსი აღარ არის, რომ ჩვენი მთიანეთი ვთქვათ აღორძინდეს თომოსიყოს გამო. არა, არაფერი დაკარგული არ გვაქვს. ეხლა აქ მე გამოვყოფდი რამოდენიმე მომენტს. საქართველოს მთიანი რეგიონების გრადაცია, რანჟირება შეიძლება გარკვეული თვალსაჩინო. ეხლა ჩვენ საქმე გვაქვს დეპრესიულ რეგიონებთან უკვე. ეს არის მთიულეთის გუდამაყრის ხეობები, ხევსურეთი, პირიქითა თუშეთი, სადაც დეპოპულაცია სახეზეა. და აქ ჩვენ ქირურგიული ჩარევის გარეშე და მთლიან დოტაციებზე და სუბსიდირებაზე და ასე შემდეგ, ამის გარეშე ჩვენ ამას ვერ გადავარჩენთ. მაგრამ არის რეგიონები, მაგალითად, ისევ ავიღოთ კაიქმენტი, მაგალითია ზემოსვანეთი, რომლის პერსპექტივა რეალურია, აქ მიექცა ყურადღება ინფრასტრუქტურას და გარკვეული ძრები აქ აღინიშნება. მაგრამ ესეც არ არის საკმარისი, იმიტომ რომ თუკი ჩვენ ვავითარებთ მესტიას, ჩვენ უნდა დაგვავიწყდეს მულახი, არ უნდა დაგვავიწყდეს კალა, სადაც ცხოვრობს 13 წლის 13 შვილის მამა და სადღეგრძელოს ამბობს, რომ იმას გაუმარჯოს, ვისაც ზამთარში ვახსოვარ. იმიტომ რომ 7 თვე გრძელდება ზამთარი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ეს კომპლექსური მომენტია. და კიდევ ერთხელ ვთქვი, დაკარგული ნამდვილად არაფერი არ არის, უბრალოდ ამას ჭირდება ძალიან ქმედითი პოლიტიკის ჯერ შემუშავება. და ეს არ არის ერთი კვირის დისკუსიების საკითხი, ამას ჭირდება პროცესი. და მე უკვე ამის განხორციელება დანერგვა და ამ შემდეგ. და ეს განხორციელებაც არ არის 2-3 წლის პროცესი და ყოველდღე დღეს ჩვენ ამის შედეგს ვერ ვნახავთ. გრძელი გზა პირველი ნაბიჯიდან იწყება, მაგრამ ეს ნაბიჯი შეიძლება დეკადის და დეკადების განმავლობაში გაგრძელდეს. ძალიან დიდი მადლობა ორგანიზაციამ, არასამთავრობო ორგანიზაციამ, ფენეთის ფონდის ხელმძღვანელი ლევან დადიანი იყო ჩვენი სტუმარი.